მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი და შეიძლება წავახმაროთ ეს ლენორმანის ორაკულიც. Და რაზე ვისაუბრებთ? Ანუ როგორი ენერგეტიკული ველი, ენერგოინფორმაციული ველი მოდის თქვენკენ, ანუ როგორ ენერგოინფორმაციულ ველზე მოგიწევთ მომავალს, სულ რაღაც ახლო მომავალში გასვლა, გავლა. Და მოდით ნახოთ მოკლედ შევეკითხოთ, ეხლა როგორ ველზე იმყოფებით? Რა პალასას გადიხართ? Palasa და ველი ერთი და იგივეა, palasa რუსულად. Მაგრამ უფრო ცნობილია მოკლედ, აი რა palasaze იყო, რაღაც ხო გაგიგიათ ესეთი რაღაც. Როგორ palasaze ხარო რაღაცა ესეთი. Მოდით ნახოთ, როგორ palasaze იმყოფებით, აბა შევხედოთ ერთი. Როგორ palasaze იმყოფებით თქვენ ეხლა? Გადასარევი. Ნახეთ. Ფინანსური პალასა ეს. Კარგად მიგდით საქმეები. Თქვენი ჩანაფიქრი. Კარგ ნაყოფს გამოიღებს თქვენი ჩანაფიქრი. Შეიძლება ვიღაცამ დაიწყო საქმიანობა, თავისი ბიზნესი, კარიერა. ყველაფერი კარგად წარიმართება, იმიტომ რომ სამიანის მონეტები ზოგადად არის ორი რომ ყოფილიყო, ეს არის დაწყება. Და სამი ეს უკვე არის, როცა ხედავს პირველ ნაყოფს ადამიანი უკვე, პირველ შემოსავალს. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ ეხლა მომავლის პალასა, ასე ვთქვათ, მომავლის ენერგეტიკული ველი, რომელზედაც თქვენ უნდა გახვიდეთ. ოხო, ხო, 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 ამას შეხედეთ, ათიანის კვერთხები, როგორი შემოსავალია, როგორი ფინანსებია, როგორი მატერიალური კეთილდღეობა, უმაგრესი. ათიანის კვერთხები, ათიანის ჯვარი კარტში, ეს არის ფინანსური გამართლება, ძალიან მაგარი. Შეიძლება ლატარიაშიც კი მოიგოთ რაღაც აი ისეთი გამარჯვება. Და ნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება, რა თქმა უნდა, თქვენ კმაყოფილი იქნებით, შვიდიანის მონეტები წამოვიდა. Სულ მონეტები, სულ საქმე, სულ გამარჯვება და აი ასე. Მოდით აბა ამის პარალელურად ერთი ლენორმანსაც შევეკითხო, როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ საკითხებს. Ანუ ჩანს, რომ რაღაც ძალიან ისეთ საინტერესო ველზე ხართ გასული თქვენ, ეგრეთ წოდებულ პალასაზე, წარმატებულ პალასაზე ხართ გასული. აბა ვნახოთ ერთი. ეს ეხება მათ, ვისაც დაწყებული აქვს რაღაცა საქმე, წამოწყებული აქვს ბიზნესი, ან აპირებს ბიზნესის წამოწყებას, კარიერის დასაწყისია. შევხედოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს აი ამ ველს, რა ველზედაც ხართ. Შევხედოთ. ძალიან მაგარი. Ნახეთ. ინფორმაცია სოციუმთან, სოციუმთან ურთიერთობა, რაღაც აი ურთიერთთანამშრომლობა ხალხთან, ძალიან მეგობრული, ძალიან კარგი, ძალიან ჰარმონიული. ახლო წარსული ჩანდა რაღაც ცოტა ჩაგეტილი. Და თქვენ გაარღვიეთ ეს ჩაგეტილობა. Და ახლა უკვე ძალიან კარგად მიდის საქმე. Ნახეთ, ჩანს ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები კიდევ ერთი დამადასტურებელი, რომ თქვენ კმაყოფილი ჩანხართ, თქვენი მატერიალური მდგომარეობა, უძრავი ქონება, სახლი, ბიზნესის განვითარება. რაღაც ესეთი ინფორმაცია მოდის კიდევ თქვენკენ, კიდევ დამატებით მატერიალური რაღაც კეთილდღეობა და კარგი ინფორმაცია თქვენ საქმესთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ეხება, ესე იგი, მომავლის ტალღას. Რა ტალღა მოდის თქვენკენ? Რა წარმატებული ტალღა მოდის თქვენკენ? ეს რაც შეეხება მატერიალურ საკითხებს, ფინანსურ საკითხებს, მოდით ახლა ვკითხოთ ჩვენ პირად საკითხებზე. პირადი საკითხები, როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს? აი ეხლა თქვენი მდგომარეობა როგორ ჩანს, როგორ ხედავს კარტი? Როგორ ხედავენ კარტები თქვენს პირადულ საკითხებს? თქვენი პირადული საკითხები. აქაც ამოვიდა ესეთი სამიანის გულები. დაწყებულია და განვითარება მშვენიერი.
Carierași ți-a movida Samianis Agurebi, ho, acați piraci ți-a movida Samianis Gulebi. Sigurul, da, zați pe simșuenieri Italian Argi, da, gzeldeba. Nahotehla, ca gzeldeba, rugoria. Im dinarul s-a gerogașla, Trianis monet ebi. Trianis monet ebi, acțian se seti situația rom, tau debat kveni. Marto opna. Samienef șori zamăhuedit. Saubariam. Saubariam. Tkvenz ertat opnaze. Anu rogori situația aicit. Hart ertat magram. Magram ragaca gishlit hels. Rom daujahtet. Rom ihot saertot ertat. Aba vnahot shevhedot. Misi pikrebi. Misi pikrebi. Nahet. Orianis jvari chans, Orianis kvert khebi, am adamians khels ushlis ragats. Nabijis gadatkma unda, magram khels ushlis ragats. Rvianis kvert khebi. Rvianis kvert khebi. Situatsia, romelits satkvenot mushaobs, tkveni interesebis mikhedvit mushaobs. Es unda gamoiqvenot tkven. Es tkven unda ganavitarot. Da, da, mi gerit că nici nu bitc ma opili. Abav nahot șemdec, misi survili rom igot ertat. Misi survili rom igot ertat. Misi survili aris rom igot ertat romara. Sfakalbat onis chartuloba. Kacenot. Sfakalbat onis chartuloba romeli zaret zalian sudat. Ai am urtir tobis mimart. Titkos ragatsam chais ma titkos ragats ejianobs. Შეიძლება ეს იყოს საყვარელი ამ პიროვნების თქვენი პარტნიორის, ან შეიძლება იყოს მეუღლე, მაგრამ თქვენს პარტნიორს ამ თავის მეუღლესთან კარგად არ აქვს აწყობილი თავისი პირადი საკითხები. Ამიტომაც ეძებს თავის გულის წორს სხვაგან და ეს ხართ თქვენ. Აბა თქვენთან როგორ გრძნობს თავს ნახოთ. Ხუთიანის კვერთხები. Ხუთიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, როცა დასალაგებელია, რა თქმა უნდა, ურთიერთობა, იმიტომ რომ უშლის ხელს, აი ეს პიროვნება, ქალბატონი მას უშლის ხელს. Მოდით შევეკითხოთ ახლა ლენორმანის ორაკულს, რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით, რას გეუბნებათ. Ესე იგი, კარიერასთან დაკავშირებით ამოვიდა ბრწყინვალე ინფორმაცია. Da, ეხლა ლენორმანს შევეკითხოთ, აბა თქვენს პირად საკითხებს როგორ ხედავს. Ესე იგი, როგორი ველი მოდის, რა ველზე გახვალთ, რა პალასაზე გახვალთ თქვენ და ეს ეხება პირად ურთიერთობას. Შევხედოთ, აბა როგორ ხედავს ამ პირად ურთიერთობას. Ძალიან მაგრა ჩანს, თქვენი შეხვედრა ჩანს. Შეხვედრა და სამყაროდან ხარდაჭერა. Სამყაროს თანადგომა, სამყაროს დახმარება. Ნახოთ აბა დაოჯახების პერსპექტივა. Ну, ვეკითხები ეგრევე დაოჯახების პერსპექტივას. Ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ღუზა. Ну, ძალიან შენელებულია სიტუაცია, რაღაც თითქოს ახალი უნდა დაიწყოს, ახალ ეტაპზე უნდა გადახვიდეთ და ეს არის აუცილებელი, ეს არის საჭიროება. Საჭიროება მოითხოვს პირდაპირ კოშმარიდან გამოსვლა. Კოშმარიდან გამოხვალთ კიდევაც ის ადამიანიც თავს დააღწევს ამ კოშმარულ ცხოვრებას და აბა ნახოთ შემდეგ ახალი ამბები მოდის, ახალი კარგი ამბები თქვენკენ, აბა ნახოთ. გამოიდარებს თქვენ ცხოვრებაშიც გამოიდარებს ორივესთან. ორივესთან გამოიდარებს და ნახოთ აბა თქვენი ორივეს ერთად ყოფნა. Ექვსიანის ყვავი ჩანს აქ საღამოს გზა. Საღამოს გზა და ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაც შეეხება პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Კი ბატონო, ამოდის და ამოდის ინფორმაცია. Რვიანის მონეტები. Რვიანის მონეტები და ოქროს გასაღები ამოვიდა ერთდროულად და აგრეთვე საგრალური ციფრი 33, 3, 3. Ხო? Ხელის შეწყობა არის მიწიერი და კოსმიურიდანაც. Აგრეთვე რვიანის მონეტები ეს არის სიტუაცია, რომელიც მოითხოვს აქტივობას, თქვენს ჩართულობას,
და თქვენს მცდელობას, რომ ყველაფერი იყოს როგორც თქვენ გინდათ. Ქსურთ. Აი ნახეთ გასაღებიც კი გიჭირავთ ხელში. Გასაღებიც, რომელიც შეიძლება ბინის ვარიანტი გამოჩნდეს, ბინის ყიდვის ვარიანტი, სადაც იქნებით თქვენ ორივე ერთად, ან შეიძლება ახალი ეტაპი, ახალი სიტუაცია, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც აი შეაღებს, რომლის კარებსაც თქვენ შეაღებთ აი ამ ოქროს გასაღებით. Და ვნახოთ შემდეგ რა მოყვება ამ ამბავს. Ათიანის თასები, რა თქმა უნდა, რა უნდა მოყვეს. Ათიანის თასები, ეს არის დაოჯახების თემა. Ერთგული მეგობარი დგას თქვენს გვერდით. Თქვენი მეორე ნახევარი და აი მინდა ახლა აი აქ ამოვიღო ეს სამი არკანი და გაჩვენოთ თქვენ თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Მინდა გითხრათ, რომ თქვენი პარტნიორი აღწევს თავს აი იმ თავის ასე ვთქვათ, ისეთ პარტნიორს, რომელთანაც თავს ვერ გრძნობდა კარგად, ძალიან დათრგუნულად გრძნობდა თავს და უბედურად გრძნობდა თავს. Და თქვენ მოგნახათ ისეთი, რომელთანაც ბედნიერად გრძნობს თავს. Აი ესეთი სამი არკანი გამოჩნდა, ჩემოკარგებოდა, ამოვიდა ესეთი სამი არკანი თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. ესე იგი, ასეთი ველი მოდის, ასეთ ველზე მოგიწევთ თქვენ გავლა მომავალში. Სულ ახლო მომავალზეა საუბარი. Ჯერ ისედაც ეს წელი მნიშვნელოვანი იქნება დაოჯახებების და რომანტიკული ურთიერთობებისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს წელი, ძირითადად სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა დაოჯახება. Აი თქვენც არ ხართ გამონაკლისი და ჩანს თქვენთანაც დაოჯახების თემა. Სამყაროს თანადგომა, სამყარო გიწყობთ ხელს. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, გადაუღოთ სურათი მობილურით და შეინახოთ. Სანამ შეინახავთ, ჯერ კარგად დაუკვირდით, ჩაუკვირდით, დაიმახსოვრეთ სამყარო, ვარსკვლავები, გასაღები, ოქროს გასაღები და აი ეს ათიანის თასები. Ათიანის თასები, ერთგული მეგობარი, ერთგული, რომელიც ფიქრობს თქვენზე, რომელიც ფიქრობს იმაზე, თუ რა გესიამოვნებათ და როგორ დაგიცვათ, როგორ დაგიცვათ და ეს არის ის პიროვნება, რომელიც თქვენზე ფიქრობს, რომ თქვენ იყოთ კარგად. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და თქვენთვის გაიშალა ორაკული ასეთ თემაზე. Როგორი წარმატებული ველი მოდის თქვენზე, ან და როგორ წარმატებულ ველზე მოგიწევთ ახლო მომავალში გავლა ველზე. Ай ეს ესეთი პალასა მოდის თქვენთვის. Კრეწოდებული პალასა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის პირველ რიგში, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს ყველაზე საუკეთესო ვარიანტის სახით, როგორც თქვენ გაწყობთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდოს ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარჩის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ, როდის, როგორ მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამა თუ იმ სიტუაციიდან, ამა თუ ურთიერთობიდან, გაუშვათ თუ დატოვოთ ესა თუ ის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ნებისმიერ შეკითხვაზე თქვენ მიიღებთ პასუხებს. Ам пасухებით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.